ახლა უნდა გაჩვენოთ ბეგონიები. აი ასე გამოიყურება. დათესილი მაქვს საჩითილეშიც და ეს არის სხვისთვის დათესილი კონტეინერში. აი ასე გამოიყურება და ვისაც გონია რომ თესლით არ ამოდის ბეგონია ძალიან ცდება. ჩვენი ბეგონიები გაიზარდა, ამოვრგე. ეხლა უნდა გადავრგა აი ასეთ კასეტებში. შევაზავებ პერლიც და ტორფს და გადავიტან უკვე მოზრდილ კონტეინერში. ცოტა დიდები რომ გახდება, მერე უკვე გადავიტანთ ქოთნებში, რომლებიც არის 200 და 300 გრამიანები. ახლა გადავიტანოთ. აი ასეთი ძირებია, კარგად ვხედავ, იმედია ჩანს. და შემოვუდგებნოთ გარშემო. აიმე. აი ასე. დეცა დიკიტდი. აი. ასეთები. ასეთი პაწაწუნებია ჯერჯერობით. მე უკვე 4 კასეტა ვორგე და ეს ცოტა რაც დარჩა ამ პატარა კასეტაში ჩაეტევა. ახლა მოვწყათ. გამოიყურება 2 კვირის შემდეგ ჩემი ბეგონიები. აი ასე გამოიყურება უკვე თვე და დაახლოებით 10 დღეა რაც გადარგულია. მთავარ ღერს ასე ვსხლავთ ამ ადგილას. აი აქ და ამას ვალაგებ წყალში. გასამრავლებლად რა თქმა უნდა ტოტით უფრო მალე ფესვიანდება და თან უფრო სწრაფად იზრდება. გადარგვა ძალიან მარტივია, მაგრამ რა ვიცი მაინც დაგანახებთ როგორ ხდება. ქოთანს ასე ძირზე ჩაუყრი მიწას. ჩავდებ და გარშემო შემოუყრი, სულ ეს არის განსაკუთრებული არაფერი უნდა. რამდენიმე დღის წინ გავსხარ და ჩავალაგე უკვე წყალში დასაფესვენებლად, რაც იყო გასხული და გადარგულები იმად გაჩვენებთ ახლა და მთელი სეზონი მექნება ფერად-ფერადი ბეგონიები. მაქვს 4 თუ 5 ფერში, ზუსტად აღარ მახსოვს რამდენია. ზოგს უკვე კოკორი ეტყობა და ფერიც ეტყობა, ზოგჯერ ესეთი პატარებია. ასე გამოიყურება ახალი გადარგული ბეგონიები. ჯერ გადასარგავი კიდევ ძალიან ბევრი გვაქვს. ეხლა ამას შევაცვლი ყვავილებს, რომ უფრო მოძლიერდეს ძირები. მაქვს სპეციალური ვიტამინი ნაყიდი ახალი გადარგული მცენარეებისაც მაგისაც ჩაგიწერთ ვიდეოს და შევაცვლი ყვავილებს, რომ მოძლიერდეს და შემდეგ ვიდეოში გასწავლით გასხლის წესს.